ვინ ვისთან გეგმავს გაერთიანებას ოპოზიციაში, პრეზიდენტის განცხადება კოალიციური მთავრობის აუცილებლობაზე, კვლავ განხილვის თემაა პოლიტიკურ სპექტრში. ოპოზიციის ნაწილი სალომე ზურაბიშვილის ინიციატივას იზიარებს და განმარტავს, რომ კოალიციური მთავრობა ერთგვარ ბალანსს მოუტანს ქართულ პოლიტიკას. განსხვავებული პოზიცია აქვს პარტია გირჩის ლიდერ სანდრო რაქუაშვილს. მისი განმარტებით კოალიციების შექმნა წარმატებული ვერ იქნება. მართველ გუნჩი კი ამბობენ, რომ პრეზიდენტის განცხადება ოპოზიციის წინა საარჩევნო ინტერესებს ემსახურება და კოალიციურ გაერთიანებას რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან გამორიცხავენ. რაც შეეხება კოალიციურ მართლობას, წყვეტს ქართველი ხალხი იმ მანდატის შესაბამისად, ვისაც რამდენს მიანიჭებენ. ამიტომ წინასწარ მარჩეულობა ვის არ იქნება, რას იქნება, ას მოკლებულია. ძალიან სწორად მის კოალიციის საკითხები, რამდენიმე კოალიცია შეიქმნა და დაიშალა უკვე, ისე რომ საჯარო არ გამხდარეს და ამიტომ მე ამგონია, რომ ეს წარმატებული პროცესი იქნება. ყოველთვაში ამ მომენტისთვის რასაც მე ვაკვირდები, ადამიანების ირგვლივ ხდება გაერთიანება და რა იდეის ირგვლივ. ვფიქრობ, რომ პროგრესალური ძალების კოალიციას, კოალიცია შეძლებდა ამ ქვეყნის დემოკრატიის ხვახარებსა გადაყვანას, რაც რეალურად თქვა კიდევაც სალომე ზურაბიშვილმა. ანუ კოალიცია, ეს არის კონსენსუსის შესაძლებლობა, ეს არის შეთანხმების და დიალოგის უნარი, რომელიც პოლიტიკურ ძალას უნდა ჰქონდეს. ბაზა და საფუძველი ასეთი გაერთიანების აქვს ერთადერთ პარტიას, პარტიულად თუ შევხედავთ და სტრუქტურულად ნაციონალურ მოძრაობას, და დიდი ალბათობით ეს იქნება ის გაერთიანება, რომელიც იქნება სწორედ ამ იდეის თუ ამ პრინციპების გარშემო. ყველამ კარგად იცის დამოკიდებულება, რაც არსებობს სალომე ზურაბიშვილთან მიმართებაში. ისეც ხდება, რა თქმა უნდა, გამოიყენოს ის რესურსები, რაც მას გააჩნია, თუნდაც ქვეყნის გარეთ, და სავარაუდოდ ეს იქნება სწორედ ის შენამატი იმ ნაციონალური ერთობის. პრეზიდენტს ევალებოდა პოლიტიკური დღესასწრების, არა კონკრეტული პოლიტიკური დღესასწრებით, არამედ ამაზე მაღლამდგარიყო და ქვეყნის საერთო ეროვნული ინტერესები გემოქმედა, ის რეალურად მუშაობს პირდაპირ რადიკალურ ოპოზიციასთან ერთად და ეს არის დამაბნეველი ჩვენი საზოგადოებისთვის, თუ როგორ ეუბნება მათ პრეზიდენტი, რომ რაღაც ახალი ეროვნული ძალების გაერთიანება ხდება. თითქოს რეალურად ეს არის ნაციონალური მოძრაობა ორის ჩამოყალიბების პროცესი, რომელშიც ჩართულია ქალბატონი სალომე ზურაბიშვილიც.